მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. Leader Candy. გამარჯობა. Тамар Лекуайшвили. Татья Сулуашвили. Циако Пипия. Шабати шоу с მსახიობები, YouTube ჩენელი და მთელი შემოქმედებითი ჯგუფი. Ღრმას სიხარულით გაცნობებთ, რომ დღეს წარმოგიდგენთ გოგოების კლუბს და წარმოგიდგენთ სხვადასხვა სახალისო სიტუაციებს. მაშასე დავიწყოთ. მსუბუქი იყოს ჩვენთვის და თქვენთვის ინტერნეტ სივრცე. Санам сахалисо ситуациებს შემოგთავაზებთ. Манамდე შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის პარტნიორია Leader Cardi. Leader Cardi დაიბრუნეთ 10% кэшбэки ნებისმიერი გადახდისას. ჩვენი ინტერნეტ პროექტის პარტნიორია მზესუმზირა მარტინისგან ყოველთვის მაღალი ხარისხი. Თუ თქვენ ამ ვიდეოს უყურებთ და არ ხართ ჩვენი subscriber-ი, გამოიწერეთ YouTube არხი შაბათი შოუ ჯგუფი და დაელოდეთ სახალისო ვიდეოებს და საინტერესო სიახლეებს. ძალიან ბევრი ადგილი არსებობს წყვილის რომანტიკული შეხვედრებისთვის. Ресторნის ტერასა ულამაზესი ხედით, მაგი და ბოკალი ღვინით და სანთლების შუქით, ზღვის სანაპირო ჩამავალი მზის ფონზე, მაგრამ არის ერთი ადგილი, რომელიც ასევე საკმაოდ რომანტიკულ და ინტიმურ გარემოს ქმნის. Მაშ ასე ვნახოთ სიტუაცია ოფისში, ყავის აპარატთან. ვაიმე, შემწუხდი. შემწუხდი, კაცო, დავიღალი ამ კოვზის რაკარუკის ხმით. ოფისის ბოლო ოთახში შემოდის მაგის ხმა. კარგით რა? გობეტიეთ რა, ქალბატონო დალი. გაბეტიო, კი არა, ხა წესიერა, შენ მიდი საქმეს მიხედე, თორე მოგაძერი ეგ თავი და სანაგვის ყუთით გადავაქციე. რა არის, კაცო, აქ მუშაობ თუ მაიმუნობ? შტერები ესენი. აი მე გიждები რა ამ ქალს, რა შედარებები აქვს ხოლმე. ძალიან განათლებული ქალია. დედასავით მიყვარს მართლა. ძალიან საყვარელი ქალია, თავისებურია რა. მაგრამ შენ თუ რამე გაწყენილა, უეჭველი მითხარი. და ხო იცი რა სწვიდა? კარგი, გეტყვი აუცილებლად. ისე ძალიან მინდა რომ ამ საღამოს დაგპატიჟო სიმფონიური ორკესტრის საღამოზე. აუ წამოვალ მე, მაგრამ ხო იცი რა, შოპენზე გიждები და მან წავიდეთ, კაი? კარგი. შეიძლება? მე ქალბატონო დალი, რატო გეკითხებით, მოგძანდით რა? არა, რა ვიცი, ისე ხშირად ხარ თაქ, რომ ვიფიქრე, რომ კაბინეტში შეიძლება თქო, რომ თქვენ კაბინეტში შემოვიდეთ, ხო? როგორ არა, მოგძანდით. ანუ შეიძლება, რომ შემოვიდე კაბინეტში. რა თქმა უნდა, ქალბატონო დალი. რა თქმა უნდა, დიახ. ეხლა მომისმენე, შეიძლება კი არა, შე ღორო შენ. შე დეგენერატო შენ, იქ ფურცლები რო ყრიან, იმ კაბინეტში რა გონია, მაკულატურაა ის? და კომპიუტერში რო გაქვს შესატანი, ყველაფერი არიცი? დროზე ეხლა ზედმეტად ნერვები არ გომიშარო, მიდი მიალაგე, თორე გაგიფინე წიხლის ქვეშ. დეგენერატი ეს. შეგდგები წიხლებით იცოდე. შტერი, ღორი, მონა. მათხოვრები ესენი, არ გააცხრა, მანდილი. გიждები, როგორი უშუალო ქალი, აი როგორ ძნათესავს, როგორ ჩინაურს, ყოველთვის ისე მელაპარაკება ხოლმე მე? აი გიждები რა ჩვენ უფროსზე. მე როგორ საერთოდ დედასავით უყურებ რა. იმიტომაც მაქვს გვერდები აწესებული და დალურჯებული, რომ ირთხავს მე ხმას არ ვიღებ. მართლა? მაგრამ შენ თუ გაწყენინა, უნდა მითხრა. დაი? აბერეს. ხო იცი რა სწვიზო მე? აი ხო გგონია რომ სერიოზულად ამბობს რაღაცეებს, მაგრამ ისეთი უმორის გრძნობა აქვს. ძალიან მაგარი. ძალიან. იცი? ორ კვირაში მაწინაურებენ. რა? მართლა? და რა პოზიციაზე, მენეჯერი თუ? პოზიციაზე არა. აბა? ანუ იქით ხედო პანჯარას, პანჯარასთან რომ მაგი დადგას. ხო. აი მან უნდა დამსვას. მაგარი ხედია ძალიან. მართლა? შენს დაკვატიჟე. აუ რა მაგარია და რანაირი ყურადღებიანი ბიჭი ხარ რა. აი ქალბატონი დალი რა, ძალიან საყვარელია. და ძალიან იუმორისტული ქალია. იმ დღეს აგური მირტყა ბიჭო თავში რა. ჯერ რანაირი ქალი აგური სადიპოვა ბიჭო, მაგეთენ გამომწერდი საერთოდ და მერე თავში რომ მირტყა, აი გადაუბჟირდით სიცილითგან, წრემლები მომდიოდა და თან სიცხდენას ხო ვერ ვიჩერებდი და თან კიდე მირტყოდი და ვიცირდით რა, აი კვდებოდი სიცი. თქვენ კიდე ლაპარაკობთ კაცო? საქმე სარაკეთე, თქვენ კიდე ლაპარაკო? მაი, იმყავთ, იცოდეთ, თავში ამ ყავის საყარაც. აი ამას ჩაგაცხავთ
ბავში ეხლა ისო ყავას დავლებ და გავაგზელებ ხაბანი აი ყავას მომეცი ერთი უნდა გიმკითხაო რა არის აქ რა არის აჰა აი როგორ კარგად ჩანს ნახე ორი თანამშრომელი ერთმანეთს ელაპარაკება დიახ ნახე უფროსის ჩანს აქ ამ დროს უფროსი ეუბნება და აფრთხილებს რომ საქმეს მიხედეთო თორე გაგაპანჩურებთ აქედანო ესენი მაინც აგრძელებენ ლაპარაკს ნახე როგორ არის ტიკ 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 ლაპარაკობენ ეს უფროსი მაინც კიდე აფრთხილებს რომ მიხედეთ თქვენ საქმეს მაგრამ ესენი ისე აგრძელებენ უფროსი დასაკეთებს ამ დროს ორივეს აგდებს სამსახურიდან ოღონ ჯერ ცებს და მერე ისე აგდებს დროზე ახლა მიხედეთ საქმეს დეგენერატები მონები გამომივიდნენ აქ ორი შტერი მონა დროზე ახლა ზედმეტი არ გავიგო დაასუფთავე იქ მტვერიასაღები ეს ახლა შენ გითხ რა ვაიმე ძალიან შემეშინდა მართლა რო აი მართლა რო გაგუშვენ ჩვენ სამსახური არ არსებობს ჩიქაში ამომივიდა და თან კაბატონმა დალი მესემი არ არსებობს მთელი სამსახური ჩემზე დგას კაი ის რა ქვია საპიფარეშოში აეროზოლები და ტუალეტის ქაღალდები გათავდა რიგი დგას თანამშრომლები ვერ შადიან შედიან და დროზე მიდი მოიტანე დროზე ეხა ეს ერთი წუთი აეროზოლები ჩვენ გაბარია ესე გენდობა ქალბატონი დალი და თუნა მიხედე საქმეს გასაგებია ქალბატონი და რა მეგალი ეყავა დავლებ ქალბატონო დალი შესვენება ჯერ არ დამთავრებულა რა და შენ ქალბატონო ის იატაკი რომ მოსაწმენდია ვისელოდები ენი თაგალოკინებ მონა დროზე მიდი დალი ეყავა დროზე მოწმინდა იატაკი მოეთრევა ახლა ნანა დადეთ თქვენ თქვენი არ არის ამის გასაკეთებელია როგორი ქალია ქალბატონი დალი რაი უნდა რომ დამასაქმოს რომ მეტი ვისწავლო და უფრო წინ და წინ წავიდე აი დედასავითაა ჩემთვის და აი მართლა რა ვაფასებ ძალიან ამქალს რა შენ თუ გაწყენინებს მითხარი კაი რამეს თუ გეტყვის თუდად მითხარი მე ვიცი მე რასწვის აი მოკლედ ჩემო საყვარელო თანამშრომლებო მე თქვენ ძალიან ბევრი დღის წინ დაგპირდით რომ სიახლე მოქნებოდა თქვენთვის და ამ დაპირებულ სიახლეს აუცილებლად დაგისრულებდით. ასე რომ დღეს ზუსტად დადგა ეგ დღე. შენც და შენც გეხებათ. ორივე გაძევებულები ხართ სამსახურიდან. გაეთრიეთ და აქ მეორედ აღარ დაგინახოთ. გასაგებია რასაც გეუბნებით? დეგენერატები, უსაქმურები, მონები და მახინჯები ხართ, სული თხორცამდე. ასე რომ დაახვიეთ ეხლავე აქედან. დროზე. დროზე და ესქენი თავის ჭიქებიანთ მოუსვით აქედან. სასწრაფოდ. მეცო. დროზე გელოდებით. ეხლა რა თქვა მან? ანუ შენ გითხრა ეგ სიტყვები? აი მეტი მცარ მინდა გაიმეოროს კიდე, მე მე ვიცი რასაც ვიზო. მე კაი დაწყნარდი, ხო იცი რანაირი ქალი, არა და გულში მეკეთილია, ხო იცი? კიდე რომ გაიმეოროს მსგავსი სიტყვები არ ვაპატიებ შენს გამო. დახვი აქედან. გათავისუფლებული ხარ, იმიტომ რომ შენ კაცი არ ქვია. შენ ხარ ერთი მათხოვარი, მიგინდარა, ჩვეულებრივი მონა, ასე რომ მონების ადგილი აქ არ არის. ვახბოთ 1 2 3 დროზე. ალბათ შენიშნა მომცადო. შენიშნას მომცადო. დროზე. იუმორი აქვს. აი, რანაირი ქალია რა. სამსახურიდან გაგვიშვა. და თან დღის ბოლოს გაგუშვა რომ ეს დღეც დაგვემთავრებინა წარმოიდგინე რომ აი ამ დღეს ხელფასი წაგვეღო აი მარა აი შე რო კიდე რამე გითხრას არ ვაპატებ შანსია და აი ხო რაღაცნაირი ის აქვს გამოხტომები მაგრამ მაგარი ადამიანია და ძალიან დიდ პატივს ცემ სხვათა შორის კი მეც აუ მოდი ახლა ისი რას გეტყვი შენ შე თავხედ დეგენერატო მოდი რა პატივი არ მცედა საერთოდ არ მჭირდება და წიხზე მკიდია შენი პატივისცემა რა უბრალოდ ადექი ახლა და დაახვიე ადექი და დაახვიე დროზე აქედან ალბათ შენიშნა მონები მათხოვრები ესე აქ აღარ დაგინახოთ მოსულები მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე ლიდერ კარტი